ეცდება ალბათ დააცხოს ემოციები, ჩაწოდება, არ გამოვიდა გიორგის ჩაწოდება ისეთი, როგორც ჩაფიქრებული ჰქონდა პირველივე ფეხბურთელმა, ვინცა ჯარიმაში იყო. მოახერხა ბურთის გამოტანა, აქტობეს ძალიან სახიფათო შეტევა, შერგელაშვილი სუფთად ითამაშა ლაშა, მოახერხა შეასაცვლის ოდნა უკან. Papa, papa, I'm Zalian Karga, Muzubna, Marcena Plank, the Shergilashvin, Giorgi Merebashvili Gahot, Purtan, Vermuacher, Hatsin Gasula, Chuenache was at Stiloven, pressing it Mokmedevas, Azak Perbutelevi, Agram Kocharak, Merebashvili, Giorgi Smokerseneva, Cheuzlia, Tierzer, Amtinime Perbutel Zawar, Squirdi, Er Tamashops, Tam Miss Mizzi, said Trivialuria. Merebashvili ჩაწოდება, მცველებმა გამოიტანეს ბურთი, ისევ გიორგი გახლავთ ბურთთან. Კიდევ ერთი ჩაწოდება არა, მოტყუება სადამე ტოქის აჩკოვსკი. Საჯის ნიშანს ველოდებით. ჩაწოდება საჯარიმოში, ცოტა ისეთ ტრაექტორიით წავიდა ბურთი რომ აქ. Ამასობაში 55 წუთი წავიდა თამაშის. Merebashvili უნდა სადოს თავის თავზე თამაშსაღება, ჯარიმა უდაოდ და ყვითელი ბარათი. კუო და ალბათ ჯობია. Არა, გიორგი სწრაფად გადააწოდა უოს. უო მარტოა შეტევაში. აი ნელა უკვე დინამოელები არიან. მეტოქი საჯარიმოში გიორგი შეიძლება ჩაწოდება მერებაშვილი. Ველოდით ჩვენ რომ აქტობე არ არის ხელწამოსაკრავი გუნდი. ბუო შეიძლება დარტყმა. Საჯარიმოში არა, უკვე ძალიან მახვილია კუთხე გიორგი მერებაშვილს გადააწოდა მერებაშვილი საჯარიმოში წაიქცა. Თამაშის წესი არ დარღვეულა, ასე ფიქრობს პოლონელი არბიტრი და სამწუხარო. არა უშავს, ჯერ არ გამოდის, მაგრამ გამოვა. თელ მეორე ტაიმი წინა, განმეორებით ნახოთ აბა ეს ეპიზოდი და რა იყო გამოჩნდა. Იყო რა თქმა უნდა ბრძოლა ბურთისათვის, მაგრამ ეს არ არის ალბათ გასაგები. Როგორ ჩანს, სისკო მეორე ნახევარში ჩაერთვება თამაში, შესაძლოა მეორე ტაიმის დაწყებიდანვე. Ამასობაში გიორგი მერებაშვილი თამაშობს თოთაძე, გიორგი გველესიანის არაერთი თაური დარტყმით გატანილი გოლი გვახსოვს. ჩაწოდება ვუოს თაური. Არა, მაგრამ ვუომ დარტყმა მართალია ვერ გაიტანა, მაგრამ იყო საფეთო მომენტი. Ყველას დაასწო პატრიკმა.